ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. მომდევნო ინოვაციური ბიზნესის გაცნობის დრო დადგა საქმიანდილაში, რომელიც ღია კოდის იდეას ეფუძნება. ჯერ კიდევ 2006 წელს დაარსდა კომპანია FINA, რომელმაც ოპერაციული სისტემების და მონაცემთა ბაზების მიმართ დამოუკიდებელი ანალიტიკური სისტემის შექმნა იგულისხმა. სისტემა მარეგულირებელი ორგანოებისათვის შეიქმნა და ის დღეისობით სოფლის სხვადასხვა ქვეყნებში წარმატებითაც ფუნქციონირებს. დანარჩენი დეტალი კი უკვე სიუჟეტიდან უნდა შევიტყოთ. წლების წინ ქართველი პროგრამისტების პატარა ჯგუფმა გადაწყვიტა ოპერაციული სისტემების და მონაცემთა ბაზების მიმართ ღია კოდის სახელით ცნობილი დამოუკიდებელი პროგრამა შეექმნა. პროგრამა ცენტრალურ ბანკებსა და მარეგულირებელ საფინანსო კომისიებს საშუალებას აძლევს შეკრიბონ მონაცემების სხვადასხვა ტიპის ფინანსური ინსტიტუტებიდან და მასზე დაყრდნობით ანალიტიკური ანგარიშების გენერაციას შეძლოს. Open source არის ისეთი ტიპის პროგრამები, რომლის ავტორები აცხადებენ, რომ ეს არის უფასო და თანახმარიან კოდი გაასაჯაროვონ. ძალიან დიდი ჭობა არის ღია კოდი უფრო მნიშვნელოვანი და მოსახერხებელი არის იუზერებისთვის, მომხმარებლებისთვის თუ კომერციული სოფტი და ამაზე სხვადასხვა აზრი არსებობს. საქმე იმაში არის, რომ მთლიანი ღირებულება, ეგრეთ წოდებული total cost of ownership თუ ერთი და იგივე ტიპის პროგრამებს შევადარებთ ერთმანეთთან, დაახლოებით ერთი და იგივეა. უბრალოდ ღია კოდის პროგრამები, open source პროექტები საშუალებას გაძლევთ უფრო მეტად ინვესტიცია გააკეთოთ ცოდნაში, იყიდოთ გამოცდილება და არა მუშა და კარგი კოდი და შესაბამისი ლიცენზიები. ამ დროისთვის ქართველების მიერ შექმნილი პროგრამა 13 ქვეყანაშია დანერგილი. მათგან 11 შემთხვევაში კლიენტებს ცენტრალური ბანკი, 2 შემთხვევაში კი ზედამხედველობის სააგენტო წარმოადგენს. პროგრამის განსაკუთრებული მიღწევა მისი ნიგერიის ცენტრალურ ბანკში დანერგვაა, რომელიც აფრიკის ყველაზე დიდი ეკონომიკის 186 მილიონიანი ქვეყნის 2000-მდე საფინანსო ინსტიტუტს მართავს. ეს პროგრამა წარმატებით იმუშავებდა და იმუშაობს კიდევაც გეოგრაფიულად სხვადასხვა ადგილას მყოფ ზედამხედველების საზედამხედველო ორგანოებში და გარემოს თვალსაზრისითაც სხვადასხვა გარემოში, როგორც მაგალითად Windows based გარემოში, ისე Linux-ის, ასევე მონაცემთა ბაზების მიმართაც არის დამოუკიდებელი და ამიტომ იმ ქვეყნებისთვისაც მოსახერხებელია, რომლებიც არიან Oracle ორიენტირებული ორგანიზაციები და იმ ქვეყნებისთვისაც, რომლებიც არიან Microsoft SQL based, ასე ვთქვათ, კორპორაციები და ორგანიზაციები. სისტემის ეფექტურ იმპლემენტაციასა და მის შემდგომ სრულყოფილად მუშაობაზე ახალგაზრდა სპეციალისტებისაგან შემდგარი ერთიანი გუნდი ზრუნავს, რომელიც ინოვაციური იდეებით და კრეატიული მიდგომებით ბაზარზე წარმოქმნილ მოთხოვნებზე ოპერატიულად რეაგირებს. კომპანია ასევე დამწყებ პროგრამისტებს გამოცდილების გაზიარების შესაძლებლობასაც აძლევს. Ყოველთვის მუდმივად მოქმედებს ჩვენთან სტაჟების სისტემა, პროგრამა და ის მოიცავს ახალგაზრდებისთვის, სტუდენტებისთვის, რომლებიც პარალელურად სწავლობენ გამოცდილების გადაცემა IT ტექნოლოგიების სფეროში, მათ ჩართულობას საერთაშორისო პროექტებში, მრავალფეროვანი პროექტები გვაქვს და პერსპექტივას განვითარდნენ როგორც კვალიფიციური დეველოპერები. კომპანია FINA ბაზარზე 2006 წლიდან არსებობს. FINA-ს შესახებ კიდევ უფრო მეც გვეტყვიან კახაბარ ხელაძე, FINA-ს დამფუძნებელი და გენადი შაუთიძე, FINA-ს მარკეტინგისა და გაყიდვების მენეჯერი. ძალიან საინტერესო პროექტთან დაკავშირებით უნდა მოვისმენთ ინფორმაცია, მოგესალმებით. მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. საქართველოს ბაზრის მხრიდან ათვისებელმა კოდინგი შეიძლება მხარეა. არც ისე, აქ არ ვიქნებოდი. საქართველოს ვის აქვს ათვისებული? საქართველოში ეხლა გვაქვს მიმდინარე პროექტები, ჯერ დასრულებული პროექტი მართალი გითხრათ არა გვაქვს. ჩვენ ვართ ეგრეთ წოდებული. არ იყო მოთხოვნა თუ თქვენ არ გქონდათ ინტერესი? არა, ძირითადად მუშაობდი საზღვარგარეთის ბაზრებზე. ჩვენ ვართ ეგრეთ წოდებული ვირტუალური ზონის კომპანია, მინიჭებული გვაქვს ეს სტატუსი დღიდან ამ კანონის ამოქმედებისა. და ძირითადად საზღვარგარეთ მუშაობდით. რომ კანონს გულისხმობთ? კანონი ვირტუალური ზონის კომპანიის შესახებ, რომელიც ძალიან დიდ შეღავათებს და დიდ ხელშეწყობას წარმოადგენს ესეთ ტიპის კომერციული IT კომპანიებისათვის. სერვისების ექსპორტით, შესაბამისად მომსახურების ექსპორტით არის ამის დასტური.
კი ბატონო, სერვისების და პროდუქტების ექსპორტი მნიშვნელოვნად გათავისუფლებული არის საგადასახადო წნახისაგან, საგადასახადო ის დარჩენილი ნაწილიც რამდენიმე ექსპერტი ჩვენთან საუბრობდა ტექნოლოგიურ კომპანიებთან მიმართებაში, ანუ IT კომპანიებზეა საუბარი, რაღაც სეგმენტი არის მაინც რომელიც იბეგრება თუ არ ვცდები. დიახ, თუ მაგალითად საქართველოში არის სერვისების მიწოდება, ამ პროდუქტის მიწოდება, ის ნაწილი მაშინ იბეგრება. მხოლოდ საქართველოს. მხოლოდ საქართველოში. ექსპორტირებული სრულად თავისუფალი არის და სხვათა შორის ამან ძალიან დიდი გავლენა იქონია არა მარტო ჩვენს, არამედ მეზობელი ქვეყნის IT კომპანიების განვითარებაზე. უამრავი აზერბაიჯანული, სომხური ნაწილობრივ უკრაინული კომპანიებიც ეხლა ხსნიან აქ კი ჩვენს იურისდიქციაში და ძალიან მოხერხებულია ეს ფაქტიურად გაცილებით უფრო მოხერხებული, კარგი, უსაფრთხო რეჟიმი არის, ვიდრე ნებისმიერი ოფშორი. და პირობების დაახლოებით იგივე არის თითქმის ყველა გადასახადში. როცა ინოვაციურ ტექნოლოგიებზე ან ასეთ კომპანიებზე საუბრობთ, ხშირად გვსაყოდურებენ ხოლმე შემდეგ, რომ დეტალურად ვერ იგებენ ინფორმაციას და მოდი კიდევ ერთხელ აგვიხსენით, რას აკეთებს FINA და რას თავაზობს ის მომხმარებელს, მით უმეტეს ქართულ ბაზარზე თუ ახლა შემოდიხართ, საქმიანი დილის მაყურებელს ნამდვილად ბევრი იქნება ისეთი, ვინც დაინტერესდება ამ შეთავაზებით. ჩვენი ძირითადი პროდუქტი არის იგივე სახელწოდების პროდუქტი, რაც კომპანიას და აქ თავიდან როდესაც შევქმნით ეს კომპანია და პროდუქტი, ამაში რაღაც პატარა ეშმაკობაც იყო ჩადებული, FINA ARP ეგრე ქვია, ანუ ARP ნიშნავს Integrated Regulatory Platform, ინტეგრირებული რეგულაციის პლატფორმა. იდეა იყო ძალიან მარტივი. თავიდანვე ჩვენ ვიცოდით, რომ ასეთ პატარა ქვეყანაში, როგორც საქართველოა, დიდი რესურსები არ მოიძებნებოდა, ამიტომ ვერ შეძლოთ რაღაც ესეთი დიდი solution-ის გაკეთებას, რომელიც მთელ სოფლიოში იქნებოდა ცნობილი და შევეცადეთ ძალიან პატარა ნიშის პოვნა და ასეთი ნიშა აღმოვაჩინეთ საფინანსო რეგულირებაში. შეიძლება ეს თქვენთვისაც საინტერესო იყოს. მოკლედ აღმოვაჩინეთ, რომ საფინანსო რეგულირება ეყრდნობა ძირითად სტანდარტებს, რომელიც ქვეყანაში ერთ და იგივე არ იცვლება მნიშვნელოვნად. შეიძლება კოეფიციენტი შეიცვალოს, რაღაც პატარა გამოთვლა, მაგრამ პრინციპი, ანუ ფრეიმვორკი ერთი და იგივე არის. ანუ ალგორითმი მუშაობს. და ალგორითმი მუშაობს ზუსტად ასე. და ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ შეგვექმნა ისეთი სისტემა, რომელიც ამ ფრეიმვორკის რეალიზაცია იქნებოდა. ტექნიკური თვალსაზრისით ძირითადად ორი, ასე ვთქვათ, ოპერაციული სისტემები არის. ეს არის Windows based, Microsoft based და Linux based. ესეც გადავწყვიტეთ, რომ გაგვეკეთებია ისეთ ტექნიკურ პლატფორმაზე, რომელიც ორივეზე ერთნაირად იმუშავებდა და ასეთი იმ დროისათვის, როდესაც დავიწყეთ მუშაობა, იყო ახალშემოსული Java პლატფორმა და გავაკეთეთ Java პლატფორმაზე. კი. რამაც უზრუნველყო ის, რომ ეს სისტემა მუშაობდა ყველა ოპერაციულ სისტემაზე, ასევე არქიტექტურა ისე არის აწყობილი, რომ მონაცემთა ბაზა შეგიძლიათ გამოცვალოთ. ანუ გამოდის რა ტექნიკურად ნებისმიერ გარემოში, Windows based, Microsoft based თუ Linux based გარემოში მუშაობს, ბაზაზე დამოუკიდებელი, ანუ ზოგს Oracle მოწონს, ზოგს Microsoft SQL და იმ frameworks რომელიც თითქმის ყველა ქვეყნებში არის, გარდა იმ ქვეყნებისა, რომელიც შარიათის კანონით მუშაობენ და ასეთ ქვეყნები საკმაოდ საინტერესო და კომერციულად მნიშვნელოვანი არის. მიმზიდველით და სხვათა შორის ეს ფრეიმვორკიც შევიტანეთ მოგვიანებით. შესაძლებელია აიღოს ეს სისტემა და იმუშაოს. ამას დავუმატეთ ის, რომ მარკეტინგს ჩვენ დიდ მარკეტინგს ვერ გავაკეთებდით, ამიტომ უბრალოდ გადავწყვეტეთ, რომ სავსრულავით open source-ით. და ამან მთელი მარკეტინგული პრობლემები ჩვენი გადაჭრა. ფაქტია რომ მოხდა. შედეგად ჩვენ დანერგვები გვაქვს 13 ქვეყანაში და ჩვენი კლიენტები არიან მხოლოდ საფინანსო მარეგულირებლები და ცენტრალური ბანკის ზედამხედველობის დეპარტამენტები. პირველად ხვდები ასეთ სქემა საქმიანობაში, როცა საერთაშორისო ბაზრიდან ახლა საქართველოზე გადმოდიან, აი ამ გადმოწყობის პროცესი მაინტერესებს ძალიან და მანამდე მაინტერესებს მაინც ნიგერიის მაგალითი, როგორც ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი კონტრაქტი იქნება, ხო ბატონ გახდა? დიახ, ყველაზე მსხვილი რა თქმა უნდა იყო ნიგერია. ნიგერია არის აფრიკის ყველაზე დიდი ეკონომიკა ბოლო 2 წლის განმავლობაში სამხრეთ აფრიკას გადაასრო. მოსახლეობა ჩვენ რო დავიწყეთ დანერგვა იყო 153 თუ 6 მილიონი, ახლა მე მგონი 180-მდე არის დაახლოებით, საკმაოდ მზარდი არის. როგორც ეკონომიურად, ისე მოსახლეობის, კი, მოსახლეობის რაოდენობით. საკმაოდ რთული დანერგვა იყო, იმიტომ რომ 37 შტატი არის. უბრალოდ ცოდნის გადაცემასაც საკმაოდ დიდი დრო ჭირდებოდა
და დიდ მონაცემებს წავაწყდით ის რაც დაახლოებით 11 ქვეყანაში 8-9 წელი მუშაობდა უპრობლემოდ ნიგერიაში შეგვექნა პერფორმანსის პრობლემები კი იმიტომ რომ ძალიან დიდი მონაცემები იყო ერთი თვის ანგარიშგების მონაცემები დაახლოებით ამხელაც თქვათ საქართველოსნაირ საქართველოს მთელი წლის მონაცემები რატო არ მიგვერს ჩასვლა თუ გიწევთ ადგილზე დანერგვისას ვატომ გახავერ ანუ არსებულ გუნდს რომელიც ახლა ხართ წარმოდგენილი კონტრაქტორ ქვეყნებში თუ ეს მაინც ძირითადად დისტანსზე ხდება არა რა თქმა უნდა ჩასვლა გვიწევს აი ახლა ხან დავამთავრეთ მაგალითად ლესოტოს ცენტრალურ ბანკში და ჩვენი ორი თანამშრომელი იყო სამჯერ იქ ჩასული ნიგერიაში დიდხანს მოგვიწია ცხოვრება, კინაღამ გადასახლება მოგვიწია, მოკლედ ეს პროექტი დიდხანს მიმდინარეობდა. ყველა ამ ქვეყნებში გვიწევს ერთი გამონაკლისის გარდა ასე ვთქვათ, ერთი ქვეყანა გავაკეთეთ დანერგვისზე, რომელშიც არ ჩავსულართ. რომელი იყო? კოსოვო. კოსოვო. რაღა კოსოვოში კარგი. იქ ვერ ჩავედი. ხო, არსებული გუნდის გარდა არის ძალიან საინტერესო პროგრამა, რომელიც პრინციპში მაინც გაკვრითი თქვა თათია ჩაფუჩაძის მომზადებულ სიუჟეტში გენადი შაუთიძეს მინდა ვკითხო ამასთან დაკავშირებით რა არის ის ცალკე აღებული პროექტი რომელიც პრაქტიკანტების მუდმივ ნაკადს ნიშნავს ფინანსში ისე ჯავაზე მუშაობენ პრაქტიკანტები ცალკეული ეს თქვა არის ერთიანი მუდმივი სტაჟების პროგრამა რომელიც მიზანს ისახავს რომ ახალგაზრდები სტუდენტები ვინც ახლა სწავლობენ პარალელურად დაიწყონ ჩვენთან სტაჟირება დაუფლონ IT ტექნოლოგიებს გაიცნონ Java-ს სიღრმისეულად და შემდეგ უკვე პერსპექტივა ჰქონდეთ რომ გახდნენ კვალიფიციური დეველოპერები ჩვენთან ერთად განვითარდნენ და გახდნენ ჩაებრთონ საერთაშორისო პროექტებში მონაწილეობა მიიღონ თუნდაც ჩვენთან ერთად დავნერგოთ და ასე შემდეგ. ჩვენი სტაჟიორები გადიან სტაჟირებას ცნობილი უნივერსიტეტების კურსებით, როგორც არის MIT, Stanford-ი. ჩვენ ასევე მონაწილეობთ Google Summer of Code როგორც მენტორები ამ პროექტში. და ძირითადად ამ ნაკადის ზოგადად კი ყოველთვის ვცდილობთ რომ ჩავრთოთ ახალგაზრდა ჩვენი ახალი თანამშრომლები, ახალი წევრები. ჩვენი კომპანიის მე თუ არ ჩამთვლით საშუალო სლოვანება არის 20-დან 25 წლამდე. ანუ ძალიან ახალგაზრდა თიმი ყავს და ძალიან მოტივირებული და კარგი თიმი, რომელიც წარმოადგენს ჩემი აზრით საფუძველს მიზეს ჩვენი საქართველოსთვის რა კეთდება ამ საოცარი თიმის მიერ, რომელიც ჩემთვისაც ბევრი რამ არის ფინაში აღმოჩენა და TBC JOSL-მა და ბიზნეს აჯილდოებამ როგორ მოგაგნეს თუ თქვენ ძირითადად გარეთ მუშაობთ. ჩვენ ეს პროექტები წარვადგინეთ, რა თქმა უნდა, TBC-ში. ანუ ინტერესი თქვენი იყო, ხო, ამის წარდგენაზე? დიახ, წარვადგინეთ ეს პროექტები TBC-ში. როგორც მოგახსენეთ, საქართველოშიც ვიწყებთ, ახლა ეს გეგმები გვაქვს. შეიძლება გაცხადდეს ფინანს დამფუძნებლის მიერ. რომ საქართველოსთვის შეგეთავაზებინათ, რამე შეიცვალა? მეორე ანალოგიური იდეა აღმოვაჩინეთ, რომელიც ჩვენ გონია, რომ თუ ამას განვახორციელებთ, მისი გაყიდვა შეიძლება საზოგადოებრივ ისე როგორც ჩვენ ფინანს ARP გავყიდეთ. საკმაოდ საინტერესო იდეა არის და გვინდა რომ გამოვიყენოთ ეს შესაძლებლობა, რადგან ჩვენ საქართველოში ვართ, ასე ვთქვათ, და განვითარების მხრივ, ხელშეწყობის მხრივ, დეველოპმენტის მხრივ გაცილებით ადვილი არის, როდესაც ადგილზე ხარ, ანუ on-site-ს ააკეთებ ამას ყველაფერს. და გვინდა რომ გავაკეთოთ ანალოგიური. 2006-ში რატო გაგიჩნდათ ეს იდეა საერთოდ რომ ამ საქმე დაგაუწყოთ? პროფესიით ვინ ხართ? იდეა გაგვიჩნდა გაცილებით ადრე, პროფესიით ვარ მე თვითონაც ბანკირი და ეს იდეა არის ფაქტურად 99 წლიდან. კი, ძალიან ძველი იდეა არის და ძალიან მარტივ რაღაცაში მდგომარეობს, ანუ ფინანსური ანგარიშგება განვითარებად ქვეყნებში ხშირად იცვლება. იცვლება ბაზრის კონიუნქტურიდან გამომდინარე, სხვადასხვა ახალი სერვისების დამატების ან გამოკლების გამო და ბევრი სხვა ეკონომიკური და სხვა არგუმენტების გამო და ამ დროს IT solution-ის გადაწყობა ძალიან ძნელი არის და ძალიან დიდ ხარჯებთან და დროსთან არის დაკავშირებული. და გვინდოდა შეგვექმნა ისეთი სისტემა, რომელიც მოხერხებული იქნებოდა და საშუალებას მიცემდა ასე ვთქვათ ბიზნეს ხალხს ან IT ადმინისტრატორებს, რომ ადვილად გაეკეთებიათ ეს ცვლილებები.
და დავიწყეთ ასეთ სოციალ მუშაობა. და მე მოგვიანებით დაახლოებით 2005-6 წლიდან აღმოაჩინეთ, რომ სოფლიოშიც არის დიდი ტრენდი ამისი, მაგალითად ბიზნეს ინტელიგენსი, ბიზნეს ანალიტიკა, Oracle აკეთებს ამას, Microsoft აკეთებს, უამრავი ცნობილი პროდუქტები არის ამისი. და შევეცადეთ, რომ მოვრგებოდით, ასე ვთქვათ, ამ ტრენდს. ეს იყო ტექნოლოგიური თვალსაზრისით. ხოლო რაც შეეხება ფუნქციონალურად ფინანსური ანგარიშგების მსოფლიოში არსებობს სტანდარტი, ეგრეთ წოდებული Extended Business Reporting Language, რომელიც თითქმის ყველა კი არა, მე მგონი ყველა ქვეყანაში არის დანერგილი განვითარებულ ქვეყნებში. და ჩვენ გვინდოდა, რომ აი ესეთი XBRL based solution-ი გქონოდა, რომელიც საშუალებას მისცემდა სხვადასხვა ქვეყნებს XBRL-ის, ანუ Extended Business Reporting Language-ის დანერგვისა. და ნუ მეორე ასე ვთქვათ მიზეზი ეს იყო ამის ბიზნესის განვითარების. იდეაა ხა აჩაეძია, იმიტომ რომ ის იდეა, რომელიც საქართველოში უნდა განხორციელდეს, უნიკალურია. ანუ უნიკალურია, როგორც თვითყოფადია და დარწმუნებული ვარ, რომ FINA რომლის ფესვებით საქართველოშია და იქ საქართველოშია ბაზირებული და ის რაც ბატონმა კახაბერხელაძემ გითხრა არსებული გარემო ხელს უწყობს, რომ რეგიონალური მასშტაბის IT კომპანიები საქართველოსკენ გამოეშურონ, აქედან იშრომონ და ამისი ბევრი წინაპირობაა კანონმდებლობის, მე როგორც მივხვდი ინფრასტრუქტურის, დროის, ლოკაციის, სამზარეულოს, ღვინის ალბათ და ყველაფრის გათვალისწინებით. სხვათა შორის ეს ძალიან დადებით როლს თამაშობს, ეს ყველა ფაქტორი ღვინო, ხო? დიახ, რა თქმა უნდა, იმიტომ ყველას უხარია, როდესაც კონფერენციას ვაკეთებთ საქართველოში, ან user group meeting-ებს ვაკეთებთ, ყველა დიდი სიხარულით ჩამოდის და ეს ქართული ასე ვთქვათ სტუმართმოყვარეობასაც აქ რა თქმა უნდა აქვს თავისი მარკეტინგული გათვლა. რაღაცა ღვინოზე არის, როგორც ღვინის სამშობლოს ამბავში ალგორითმი მოსაფიქრებელი და უნდა გაუშვათ. FINA იზავს ამას, იმიტომ რომ განსაკუთრებულად წარმატებულია, მე იმედს ვიტოვებ, რომ FINA შესახებ ბატონო კახაბერ თქვენგან როგორც დამფუძნებლისგან მის მომავალ განვითარებაზე, პროექტებზე და წარმატებებზე ინფორმაცია მუდმივად გვექნება და ეს არ შემოიფარლება მხოლოდ ჯეოსელი TBC ბანკის მიერ ორგანიზებული ბიზნეს დაჯილდოების ფარგლებში, სადაც მე წარმატებას გისურვებთ. დიდი მადლობა. და მგონია, რომ ამისი ძალიან სერიოზული წინაპირობაა. კახაბერხელაძე, FINA-ს დამფუძნებელი და გენადი შაუთიძე, FINA-ს მარკეტინგისა და გაყიდვების მენეჯერი ვსტუმრობდნენ დილიდან, საკმაოდ სასიამოვნოდ და საინტერესოდ დაიმუხტებოდა ნებისმიერი, ვინც უსმინა მათთან საუბარს და დარწმუნდა, თუ რამდენის გაკეთება შეიძლება საქართველოს